დღეს 26 მაისია, საქართველოს დამოუკიდებლობის დღე. ჩვენი ქვეყნის დამოუკიდებლობის გამოცხადებიდან 107 წელი გავიდა. ამ მნიშვნელოვანი თარიღის აღნიშვნას შეუერთდა გორი. ქალაქის ცენტრალურ მოედანზე დილიდან ხალხმრავლობა იყო. განსაკუთრებულ ყურადღებას კი სამხედრო ტექნიკის გამოფენა იქცევდა. სრულიად საქართველოს ულოცავ დამოუკიდებლობის დღეს. ეს დღე თითოეული მოქალაქისთვის მნიშვნელოვანი და საამაყოა, განსაკუთრებით ჩვენთვის, სამხედროებისთვის. 26 მაისი ჩვენი გამარჯვების დღეა, ერთიანობისა და საერთო სახალხო ზეიმის დღე. დღეს აქ წარმოდგენილია თავდაცვის ძალების შეიარაღებაში არსებული ჯავშა ტექნიკა, არტილერია, კავშირგაბმულობა და საინჟინრო საშუალებები, შეიარაღება და ჯარისკაცის ინდივიდუალური აღჭურვილობა. ბედნიერი ვარ, რომ დღეს აქ ვხედავ ოჯახებს, შვილებით, რომ გვაქვს შესაძლებლობა მომავალი თაობა დავაინტერესოთ სამხედრო საქმით და ქართული ჯარი შევაყვაროთ. ქართული ჯარი საზოგადოებაში დიდი სიყვარული სარგებლობს. დღეს ეს ყველაზე თვალსაჩინოა, ეს სიყვარული ჩვენ გვაძლიერებს და გვაძლევს მოტივაციას კიდევ უფრო თავდადებით ვემსახუროთ ჩვენს ქვეყანას, საქართველოს. კიდევ ერთხელ მინდა მოგილოცოთ საქართველოს დამოუკიდებლობის დღე. მე მომეწონა სამხედრო ტექნიკა და მომეწონა ყველაზე განსაკუთრებით კვადროციკლები. ჩემი სპორტია. ყველაზე მომწონს კონცერტი, ტანკები, რა ვიცი, ძალიან კარგი დღეა. ძალიან მომეწონა აქაურობა, საღოლ ჩვენმთავრობას. მოვედი დასათვალიერებლად ტანკების და ბევრი პიროტექნიკის საქნელების აყენია და რა ვიცი, კაი ის არის, დღესასწაული არის 26 მაისი და რა ვიცი, ბევრი ბავშვი დადის და ერთობა. ყველაფერი მომწონს, კარგია, ტექნიკები დავათვალიერე, სამხედრო ტექნიკები დავათვალიერე, სხვადასხვა აქტივობებიც არის. ჩემთვის იმდენად მნიშვნელოვანი ეს, რომ დამოუკიდებლობის დღე არის ჩემთვის მნიშვნელოვანი.